Grazie, grazie. Davi carghe, no? Shua wa ke shi davi carghe. Oh, I know. Hai sari maras mira. Ana. Hai. Okay, this is mine. Imiton gadauchqet, rom goni jobia wakeshi tsavidet. Sanam videoze gadavidodet, gtkhovt, autsileblat gamoitserot arkhi rata sva videoebits ar gamotovot. გამარჯობა ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და აი უკვე საკმაოდ დიდხნიანი პაუზის შემდეგ გიბრუნდებით მე და ჩემი Mercedes-ი. ბოლოს გონი მანქანა მართე დაახლოებით 10 დღის წინ, როგორც მოგვეხსენება იყო შეზღუდვა მსუბუქი ავტომობილების გადაადგილების ქალაქში და ეს რა თქმა უნდა მე ჩემი ხო. Ну იყო საშვები, თუ რაღაც საჭიროება გქონდა შეგეძლო საშვი აგეღო, მაგრამ ნუ მე ასეთი საჭიროება არ მქონდა, საბედნიეროდ, ამიტომაც ვიყავი უბრალოდ სახლში და მანქანით ვერ გავდიოდი გარეთ. რადგანაც ძალიან მომანატრა ჩემი მანქანა და როგორც ხედავთ, მარტო მე არ ვარ ესეთი ადამიანი, რომელსაც ძალიან მოენატრა მანქანის მართვა, ან უბრალოდ ჭირდება, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი მანქანა არის იმასთან შედარებით, თუ რაც იყო რამდენიმე დღის წინ, ну, დღუკუშინაც კი. მომატებული არის მოძრაობა მანქანების საგრძნობლად, მაგრამ ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, დაზუსტებით გავალთ ქალაქში, ქალაქის ცენტრში, ვნახავთ იქ რა ხდება. ხალხი დადის, რამდენი დადის და ამ ანუ დავაკვირდებით სიტუაციას, ასე ვისაუბრებ რამდენიმე მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე, ამარხსეს მინდა რაღაც თქვა, იმიტომ რომ ამარხს რა თქმა უნდა ეს კორონავირუსი შეეხო ძალიან, ანუ მე გეიმერი არ ვარ, თქვათ, რომელიც სახლიდან იღებს ვიდეოებს, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ვიდეო ასეთი მეც გადავიღე, ეს არ არის ამარხის თავარ მიმართულება. ჩვენი თავარ მიმართულება არის, რომ მანქანები, საინტერესო მანქანები დაუტესტო, გადავიღო, გაჩვენოთ როგორი არის და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ მაგას ახლა მე უკვე ვეღარ ვახერხებ და ალბათ მკითხავთ, თუ აი როდის იქნება ტესტ დრაივები, როდის დავიწყებ უკვე ესე მანქანების გადაღებას. Ну, ჩემი სურვილი არის, რომ რა შეიძლება მალე მოხდეს ეს, მაგრამ რეალისტურად რომ ვიმსჯელოთ, მაშინ დავიწყებ უკვე მე ტესტ დრაივების გადაღებას, როდესაც კორონავირუსი ან გადაივლის, ან უბრალოდ ისე ჩაწყნარდება, რომ რისკი იმდენად დიდი აღარ იქნება, რომ თქვა ვიღაცის მანქანაში უპრობლემოდ ჩავჯდები და ვთქვათ იმასაც არ შეეშინდება, რომ მე ჩავჯდე მის მანქანაში. ანუ აი ეს რისკი, როდესაც ძალიან შემცირდება ან გადაივლის, უკვე დავიწყებთ ისევ ტესტ დრაივების გადაღებას. სიმართლე გითხრათ, სანამ კორონა დაიწყებოდა, ძალიან ბევრი საინტერესო მანქანის გატესტვის შესაძლებლობა მქონდა, მაგრამ აი ცუდ დროს დაემთხვა. Ну ეს ციმციმის ჩართვა არ ეკადრება ბიჭს, ახლა როგორ ჩართავს, აბა. Ну, родесас უკვე ეს კორონა დაიწყო, მერე უკვე ვეღარ მოვახერხე გატესტვა. იყო ალტეზაზე საუბარი, Lexus-ის იყო, Honda-ც გქონდა, მოკლედ, ბევრი მანქანა იყო, Prius-იც, ყველასათვის საყვარელი Prius-ი. და ნუ მანქანების დეფიციტს ნაღლა და რუჩივოდი გასატესტა და ამიტომაც კორონამ რასაკვირველია ეს არხიც მაგხრივ დააზარალა. მაგრამ თქვენ, რა ვიცი, მაინც მას უპორტებთ, ანუ იწერთ არხს და ასე შემდეგ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ არხისათვის, იმიტომ რომ აუცილებლად დაუბრუნდებით იმ საქმიანობას და მინდა გთხოვოთ, რომ ყველამ გამოიწეროთ არხი. მე მაინც შევეცდები, რომ მაქსიმალურად საინტერესო ვიდეოები გადავიღო თქვენთვის. სამკუთხედი იცი, აა, ღელიაწი ხო, მიხვდი ხო დანაშაულს? ეს იშვიათია რო კითხრას ბოდიში მართლა არასწორად ვიქცეოდიო. ხო, იქ სამკუთხედები, როდესაც არის დახაზული, ნიშნავს, რომ შენ გაქვს ვალდებულება დაუთმო მთავარ გზაზე მოსიარულე მანქანას, მაგრამ რა ვიცი, აქ ხშირად არ უთმობენ. მაგრამ ეხლა როდესაც უკვე კარგად დახაზეს, უფრო მარტივი არის შემჩნევა, თუ სად შეგიძლია წასვლა და სად არა, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია. როგორც ხედავთ, მოძრაობა თბილისში არის საგრძნობლად მომატებული, ყველა ასხამს ბენზინს. რაც არ არის გასაკვირი ხო, ბენზინის ფასმა, ანუ ნავთობის ფასმა დაიკლო საგრძნობლად. საგრძნობლად კი არა, ძალიან. ფაქტობრივად, როგორც თუ არ ვწდები, რაც ბარელის ფასი ღირდა, მინუსებში იყო გადასული. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მისულიყავი და გეთქო, რომ ნავთობი მომეციო, ფულს გადაგიხდიდნენ ტიპები. მაგრამ ჩვენთან საწვავი ისე ორი და რაღაც ღირს ხო, ანუ არ ვიცი, რატო არ მოქმედებს ამაზე. კი, ჩვენთან დაიკლო ფასი ცოტა თი, მაგრამ რომ პეტროლში, ლუკოილში, ანუ ისეთ შედარებით უფრო მაღალ ხარისხიან ბენზინ გასამართ სადგურებზე ფასი ისევ მაღალი არის, რაც
ცოტა არ იყოს და სამწუხაროა, მე ველოდი რომ თქვათ ლარი და რაღაცაზე ჩამოვიდო და იმის გათვალისწინებით რომ ნავთობის ფასმა ძალიან იკლო. შეიძლება ამას დრო სჭირდება, მაგრამ მე მაინც ეჭვმებარება რომ ძალიან გაიაბდეს აქ საწვავ. მაგრამ დავაკვირდეთ და ვნახოთ. ხო, ასევე რაც შევამჩნია, ის არის რომ გაზაფხული მოსულა, შეხედეთ მეგობრებო, უკვე აყვავებულია ხეები. რა ვიცი, ბოლო ვიდეოშიც უკვე ნელ-ნელა იწყებდა ხეები აყვავებას და გამწვანებას, მაგრამ ახლა უკვე თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრად მეტი სიმწვანე არის. რაც რა თქმა უნდა კარგია. ხო, ასევე იმასაც გეტყვით, რომ აი ეს პერიოდი, ეს 10 დღე, როდესაც არ მქონდა შესაძლებლობა, რომ მანქანით გავსულიყავი სადმე, ყოველ დღე მიწევდა, რომ ჩავსულიყავი ეზოში, დამეკოქა უბრალოდ მანქანა და მჯდარიყავი შიგნით. რატომ? იმიტომ, რომ აკუმულატორი არ დამჯდარიყო მანქანის. დარწმუნებული ვარ, ეს პრობლემა მხოლოდ მე არ მაქვს, იმიტომ, რომ ეხა ჩვენ არ აღგონია ყველას, რომ ძალიან კარგი აკუმულატორები ჰქონდეს, თქვათ. ამიტომაც შეიძლება ეს პრობლემა რეალურად ბევრსაც შეექმნა და შეიძლება ვიღაცას დაუჯდა კიდეს მანქანა. აი ნუ ხო. კი, მოძრაობა არის ძალიან მომატებული. ნუ მე მანქანის მართვა მომენატრა ასევე ძალიან. აუ, აქ რა ხდება? საერთოდ ნახეთ, მეგობრებო რა. უფრო მომატებული არის, ვიდრე იყო სანამ აი ეს მსუბუქი ავტომობილების აკრძალვა სრულიად შევიდოდა ძალაში. ასევე საერთოდ როდესაც ეს აკრძალვა შემოიღეს, ძალიან ბევრი წამოვიდა რაღაც განსხვავებული აზრი ამ ყველაფერთან მიმართებაში. ზოგი ამბობდა რომ ეს ძალიან ცუდია, ზოგი ამბობდა რომ კარგია, იმიტომ რომ ამ აკრძალვით ჩვენ ავირიდებთ თქვათ ვირუსის გავრცელებას კიდევ უფრო. არ ვიცი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ მე როდესაც ნუ აგვიკრძალეს მანქანით სიარული ქუჩაში, მიწევდა ფეხით სიარული ქუჩაში და რეალურად ბევრად მეტ ადამიანს ხვდებოდი, იმიტომ რომ ნუ იქ აქ ვარ იზოლირებული, ხო, ფანჯრები მაქვს, რა ვიცი, გაჩვილი არა ჩემს გარდა. არის აქვინმე? არაო. და გარეთ კიდე, რა ვიცი, ძალიან ბევრ ადამიანს ხვდები. უმეტესობას უკვე გონი პირბადე. უმეტესობას არა, მაგრამ ალბათ ნახევარს უკვე პირბადე, აღარც უკეთია და ეს ყველაფერი რასაკვირველია, უფრო რისკ შემცველი არის ვიდრე თვითონ მანქანით სიარული ჩემთვის პირადად. სხვისთვის არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის, აი მე როდესაც მანქანით დავდივარ, ფიქრობ ბევრად უფრო ნაკლებად ვარ რაიმე ვირუსის აკიდების რისკის ქვეშ, ვიდრე როდესაც ფეხით დავდივარ, იმიტომ რომ აი აქ სრულიად მარტო ვარ, არავის არ ვეკონტაქტები და პრაქტიკულად შესაძლებლობა არის ნული. ხოლო როდესაც გარეთ ქუჩაში მიდიხართ, იქ შეიძლება ვიღაცამ დაახველოს ამ შემდეგ და რისკი გაიზარდოს გადადების. რაც კაცი მონე ხუინოთი მიდიოდა. და აი მივადექით საცობს. როგორ ჩანს, არ დაუმთავრებიათ ამ გზის დაგება და როგორ ისასიამოვნო ამდენი დღის შემდეგ საცობში დგომა. აქ შევძლებს რომ ცოტა ფანჯერა ჩაუშვათ. სიამოვნებით მოუტრიალდებოდი, მაგრამ არ გავურის გამო, იმიტომ რომ თეორიულად არ შეიძლება აქ მოტრიალება. დარწმუნებული ვარ, ვიღაცები მოტრიალდებიან, მაგრამ მე არ გავურის გამო. ვიფიქრე რომ აქ დაგებული იქნებოდა გზა, იმიტომ რომ 10 დღის წინაც აგებდნენ და ესეც მოტრიალდა, მაგრამ შესსს მანქანა. ამიტომაც ჩვენ მაგის უფლება არ გვაქვს. ანუ რო არ ღვევენ ადამიანები, კი არა ჯარიმებენ, კი არა ტყვიან, რას აკეთებ? უბრალოდ ესე რა, ანუ სირენით ხო არ ურევ ბიჭო, აქ მოხვევა არ შეიძლება. მეც სიამოვნებით მოუტრიალდებოდი სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე ისეთი ბედი მაქვს, რომ მე დამაჯარიმებენ, ამიტომაც არ გავრისკო. აქ გზის დაგების აუცილებლობა ნამდვილად არის, როგორც ხედავთ რაღაცა გაკეთებული არის, მაგრამ სამუშაოების საკმაოდ დიდი ნაწილი მაინც დარჩენილია. ძალიან ცუდი გზა იყო სიმართლე გითხრათ, სულ ესე ზიგზაგებით დავდიოდი, რომ ამეცილებინ ამ ორმოებისათვის. აი ნებისმიერ ზოლში იყო იქ ორმოები. ძალიან ცუდი გზა იყო რა, მოკლედ. დათან ეს ისეთი მონაკვეთია, რომ ძალიან ნელა არ მიდიხარ, ამიტომაც მანქანისათვის რთულია და ცუდია.
ახლა 1.7 გავარდა, არ ვიცი ახლა აქ გაჭედილები რატო ვარ, სიმართლე რომ თქვა. ეს თხო მარტივი უნდა იყოს 1.7 უბრალოდ წადით. შეიძლება ბოლოში არის შეერთება ისეთი, რომ იქნება საცობი. ამასობაში მოვიდა გაზაფხული, ნუ ისე შოკში ვარ, აი უცებ ზამთარი და მე დაიწყო ეს ყველაფერი. აი ამ გლოვოს გავასწარეთ ჩვენ, მაგრამ როგორც ხედავთ, გაგვასწრო, იმიტომ რომ საცობებში არ უწევს თქომა. ეს პერიოდი, როდესაც აკრძალული იყო მსუბუქი მანქანებით გადაადგილება, ან ჩვეულებრივად მანქანებით, ჩვენს ენაზე რომ ვთქვათ, შეეძლოთ მოტოციკლებს სიარული ქუჩაში უპრობლემოდ და სულ მესმოდა გრუხუნი და ანუ წარმოიდგინეთ, ხო ალბათ რამ ხელა სიამოვნება, როდესაც აი ეს ექსკლუზიურად შენ შეგიძლია ქუჩაში მართვა მოტოსი, მაგრამ იცი რომ მანქანები ხელს არ გიშლიან, იცი რომ არ გიწევს რაღაცა იმაზე ნერვიულობა, რა ვთქვათ, ვიღაცა გაგიტანს მანქანით, ბეროდ უფრო მშვიდად ხარ, სულ თავისუფალი გზები ზამაგარია. მაგრამ დღეს უკვე ისევ შეუერთდი ჩვენს მოძრაობას და როგორც ხედავთ, საცობები უკვე არის ისევ. ეს ამ მონაკვეთზე დარწმუნებული ვარ, როდესაც აქ გავალთ, უკვე ყველაფერი უკეთესობისაკენ წავა. წადით ახლა, ნუ როგორი ცუდი ჩასავარდნია. აჰა, კაც პატარა ორმოს გავსი, მაგრამ აქედან უკვე შეგვიძლია ვაჭრიათ. მიყო. აი ნუ აი ეს არის მარაზმი რა. არა. აი. რეიფს აკეთებენ ტიპები რა. კარგი, რომ კამერა მაქვს და გადავუღე. აი ნუ ეს არის ეს არის დანაშაული უბრალოდ და მეტი არაფერი რა, მეგობრებო, ესენი რეიფსაც აკეთებენ. არანაირად არ შეიძლება ეს. არანაირად. ეს არის უდიდესი რისკი შემცველი. საით წავიდე ხო ფიქრობ, იცით რა? აქ ჩემი გზა არის, როგორც ვიცი. მადლობა. მოდი ჩავალ აი აქეთ ისევ მაინც, იმიტომ რომ გადავწყვიტე რომ გონი ჯობია ვაკეში წავიდეთ. არა, რასეთქვით. მაინტერესებს ვაკე როგორ მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ ახალ ვაკეში ჭავჭავაძე ზერო გააკეთეს, გონი არც კი გამეული, ან შეიძლება მაქსიმუმ ერთხელ გავიარე და არ მახსოვს უბრალოდ კარგად. ის ტიპი რო დაარღვე მე უკან გამომყვა, ნუ ერთგზაზე მოდიდა და თან ფარები ამიტვა. მე რაო რა დავარღვიეო, დიდი ამბავიო რა. ას მისიგნა. ანუ არის ხომ სუბუქი დაარღვევა, ეს იყო ძალიან ცუდი დაარღვევა. ხო არის რაღაც სუბუქი დაარღვევები, ეს არის ხომ სუბუქი დაარღვევა, ეს იყო ძალიან სახიფათო და არასწორი დაარღვევა, რომელსაც რეაგირება ლოგიკურია ჩემი აზრით. აქეც უკვე აღარ არის საცობი, ისევ ამ გლოვოს მიყვევით. შენებლო სატვირთო მანქანებმაც დაიწყეს მოძრაობა, ტაქსებისათვის უკვე მოძრაობა არის ნებადართული. დამითმონ.
წავით. წამოერთე ამის. მაინტერესებს. აუ, ნახეთ ასე აკეთებენ, ანუ შუაში ივლის ავტობუსი და გარეთ ივლიან უკვე ფეხით მოსიარულეები. ხო, ამაზე ვიცი, რაც ბევრი მითქმა მოთხმა იყო. იდეა მომწონს. მინახავს მე ევროპაშიც და იქ შენურად მუშაობს, მაგრამ ნახოთ რამდენად ამუშავებენ. იდეა არ არის ცუდი. კი, მანქანებს ალბათ ხელშეგვისლის მოძრაობაში, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ უპირველეს ყოვლისა არის ფეხით მოსიარულე, მერე ველოთი მოსიარულე და მერე ვარ ჩვენ. როდესაც ხარ აი მხელა რაღაც კომფორტულ გარემოში დადიხარ, ხო? თან მეტი პასუხისგებლობაც გაქვს და მეტი მოთმინებაც გმართებს. ამიტომაც ასე მეგობრებო. და ლამაზია კი. ნახოთ რამდენად კარგად იქნება. უბრალოდ აი ამას ტრამვაი უფრო მოუხდებოდა, ალბათ ამ ქუჩას სიმართლე რო გითხრათ. და არ მესმის რატომ არ აბა, გავაწითელზე არ გავიდა. მაგრამ რთული შესამჩნევი იყო სიმართლე გითხრათ, მეც მეგონა რომ აქ გასვლა შესაძლებელი იყო, მაგრამ არ არის. ხო, შუქნიშნებიც ნახეთ რამდენი დაამატეს. აქ ხო არის, ნუ აქ ისედაც იყო. აი იქ წინას დაამატეს. იქ არ იყო ადრე. მე ესეც გასაგებია, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი გადადიოდა ისე გზაზე. მიუხედავად იმისა, რომ ზებრებიც არის, მიწისქვეშა გადასასვლელიც არის, მაინც ბევრი გადადიოდა სავალნაწილზე. აი ახლაც კი, ხო? აი ხო ხედავ წინ. ამიტომაც ხო, როდესაც გადადიან გზაზე, ჯობია ისე დააყენო შუქნიშანი და გადავიდნენ შედარებით უფრო უსაფრთხო გადასასვლელებზე. რა თქმა უნდა, ეხლა მიუღებელია ჩემთვის, როდესაც ამდენი ზებრა. ეს მიწისქვეშა გადასასვლელი ხო არის, რომელიც მუშაობს. იქი არის კიდე ზებრა და აი მაგაც შუაში, ხო შეიძლება გაიარო რაღაცა 50 მეტრი და გადახვიდე უსაფრთხო გადასასვლელზე. მეც არ ვარ ანგელოზი, მეც გადავსულვარ ბევრჯერ. არასწორად, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ ყოველთვის რომ დავიცვა წესები. მეტრო ძალიან ხშირად ფეხით მოსიარულეები ვერ ხვდე, ფიქრობენ რომ ჩვენ მანქანის ძღოლები ვართ, ყოვლის შემძლე ხალხი, ყოველთვის ხედავთ იდეალურად, ყოველთვის ვამჩნევთ ყველაფერს. არ არის ესე განსაკუთრებით ღამე, ხო? ანუ ჩვენს იმედზე რო არიან გასაგები, მაგრამ აბა დებილობა გააკეთა ლექსუსმა. ესეც ისეთი მოძრაობა აღარ არის, რომ თავისუფლად შეგიძლია ჩააჭირო და არაფერი მოხდება, იმიტომ რომ აი მოგწევს. მი შეიძლება. აკაც დაამატეს, აი როგორც ხედავთ, ესე წითელი ლამაზი დაბრკოლებები, რომლებიც მე მომწონს და რეალურად ფუნქციონალობა ძალიან კარგი აქვს. და თან ხილოდობაშიც გეხმარება. არ ვიცი ამას როგორ უნდა დაეჯახო თუ არ მოინდო მე ზალით. კი, ანუ გზა შეავიწროვა, წარმოიდგინეთ, ახლა აქ რო გაჩერდება ავტობუსი, შენ მოგიწევს რომ მარჯვნიდან მოუარო და იქიდან მანქანებიც ხომ მოდიან სულ და საცობი იქნება აქ, სულ დარწმუნებული ვარ. ისედაც რა იყო, მაგრამ კიდე უარესი იქნება. შანსი არ არის, რომ რაღაც ისეთი გეგმა მოიგონონ, რომ აქ საცობი არ იყოს, ნუ ამჯერა. აი ნახეთ ესეთი ბილბორდები, აქ რეკლამები განთავსდება ალბათ, სკამები. ბანკაია, თვითონ ეს მომწონს, ანუ როგორც ფეხით მოსიარულე ადამიანს მაგრად გამისწორდებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ერთ რაღაცას ვფიქრობ, ანუ შუაში მოხვედი, მე გიწევს რომ გადახვიდე გზაზე, ანუ ეს რისკი შემცველი არ არის, უფრო არ ჯობდა რო თქვათ ეგრევე გზაზე რო დაეს, ეგრევე ტროტუარზე რო დაესვი. გოზი რო რა რატო წამოვედი? ეს რომ მაინც და მაინც მინდოდა რომ საცობში მოხვედრილიყავი, მაგრამ რეალურად საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც უკვე ეს ყველაფერი გაკეთდება, მე შეიძლება ვიღაცას მოვიდეს და ნახოს. აი ნახე როგორი იყო როცა კეთდებოდა. შეხედეთ, აქ ყველაფერი გადათხრილია. ჩვენ ალბათ ახლა ტრასაზე მოხვდებით აქედან. მე შევარა თქო უნდა იქ. აკ, ის ალბათ მარცხნე გავამე, მარჯვნე. აუ, თან რა გზაა შე. გადი მარჯვნე. ასაკეთებს. აუ. არ მომწონს. არა.
ნივა. აი, ახლა მეორე კითხვა. აქედან როგორ უნდა გავიდე მთავარ ქუჩაზე? ასეს მოვიფიქრეთ ალბათ. კონზია როს იმართლა გითხრათ? აიცადეთ. ეს გზა მახსოვს. თუმცა შეიძლება აქედან იყოს რაიმე. ეს თუნდა იყოს აქედან გასასვლელი. ადითო. გაიძავთ. საშინელი გზები არა. ავიდეთ მარცხნივ. დავიკარგე რა. შუა ვაკეში დავიკარგე. ეს მონაკვეთი არასდროს არ მომწონდა, მაგარი გაუგებარი იყო ჩემს აქედა როგორ უნდა გახვიდე სადმე. ა შემიძლია უბრალოდ დაუტრიალდე უკან წავედე. ნუ ხო. თუ არა და ერთად დავიკარგებით რა. რაღაც კლინიკა. რუსთაველი შეგეძლიათ ნახოთ რამდენი წვანია მანქანების მოძრაობა. აი ჩვეულებრივი არის, როგორც ჩვეულებრივ დღეებში ხვდებით ხოლმე მანქანების მოძრაობას დაახლოებით იმ დონეზე. შედარებით მაინც ცოტაა, ვიდრე ვთქვა კორონამდე იყო კვირის შუა დღეებში, მაგრამ რაოდენობა მაინც ბევრია თან ძალიან. მესმის ეს პერიოდი იყო, ანუ ხვალ ბევრად ნაკლები იქნება მანქანების რაოდენობა ვიდრე დღეს, იმიტომ რომ ვისაც რა საქმე ჰქონდა მოსაგვარებელი, ყველა უკვე დღეს ცდილობს რომ გააკეთოს. ამიტომაც დღეს იქნება ეს ვთქვათ ალბათ მანქანების რაოდენობის პიკი და ხვალიდან უკვე ნელ-ნელა ისევ ალბათ დაიკლებს რაოდენობა. Ну, ამ კორონამ ჩვენ გვაჩვენა, რომ ძალიან ბევრი რაც გაკეთება შეიძლება სახლიდანაც და ხშირ შემთხვევაში, ან სტოკ შემთხვევაში საერთოდ არ არის საჭირო სადმე წახვიდე. მაგრამ რა თქმა უნდა, ზოგ რაღაცას მართლა სჭირდება მისვლა და უბრალოდ ადამიანს სჭირდება გასვლა გარეთ. და რაღაც სოციუმში ყოფნა. ზოგს უფრო მეტი სჭირდება, ზოგ შედარებით ნაკლები. დადი ხო გახვედი უკვე ნახევრად და გაუკეთებიათ ნახეთ რა, საკაიფოდ გზა. ძალიან კარგი გზა არის აქ. შედარებით თბილისში. ველოსიპედების კულტურა ძალიან მოიმატა. ჰაიერზეც რამდენიმე სიტყვა თქვათ, მიუხედავად იმისა რომ ეხლა მანქანების რაოდენობა მოიმატებს, ჰაიერი და ეკოლოგია მაინც არ დაზარალდება ძალიან. რატომ? ყვითელი მარშრუტკები, ყვითელი ავტობუსები აღარ მოძრაობენ ქალაქში. ტაქსები რაც არიან, ნუ მათი უმეტესობა პრიუსი არის და ესენიც ნუ დიდად ვერაფერს ვერ ავნებენ გარემოს, ისე ვერა როგორც თქვა ყვითელი ავტობუსი და ყვითელი სამარშრუტო ტაქსი. სატვირთოები რამდენიმე დავინახე, მაგრამ ძალიან ბევრი არა. ამიტომაც მაინდა ხო, ანუ მთლიანი მანქანების რაოდენობა მაინც შედარებით მცირეა. დღეს ბევრია, მაგრამ დღეს ორშაბათია, მაგრამ უკვე მგონია რომ სამშაბათ, ოთხშაბათს, ხუთშაბათს ისევ დაიკლებს, რადგანაც უკვე ხალხი მოითავებს ამ საქმეებს. ხო, რამდენიმე დღით, თუ არ ვშდები ორი დღით, არის შესაძლებელი უკვე ამ ოთხ დიდ ქალაქში, როგორც ასე უწოდებენ, ბათუმი, თბილისი, ქუთაისი და რუსთავი, მგონი
მოძრაობა, ანუ შეგიძლიათ შეხვიდეთ, გამოხვიდეთ, ორი დღე არის ეს ასე მხოლოდ, მე ისო ჩაიკეტება. ამიტომაც ვისაც თქვა წამოსვლა უნდა ან წასვლა, სწორედ აი ახლა აპირებს. და ესეც ასე ვთქვათ, გვნის ამ საცობებს და დიდ მოძრაობას ზოგადად. აი ფასებს რო დავაკვირდეთ, ნახეთ, ნავთობის მასმა როგორ დაიკლო და პრემიუმი ღირს ისევ რა. 2.34, ნუ. კარგი რა. თუ ხო 2.34 ღირს. ასევე ძალიან საინტერესო არის ის თემა, თუ აი ეს აკრძალვები როდესაც შემოვიდა, ხო, უკვე 17 აპრილიდან 27 აპრილამდე მანქანებით გადაადგილების ქუჩაში. ძალიან გაუკვირდა ხალხს, იმიტომ რომ ხალხისათვის, ანუ ჩვეულებრივი ადამიანებისათვის აკრძალული იყო ქუჩაში გადაადგილება მანქანით, ხოლო სასულიერო პირებისათვის და ძალიან საინტერესო, რომ მხოლოდ მართლმადიდებელი სასულიერო პირებისათვის იყო დასაშვები ქუჩაში გადაადგილება, რამაც ზოგ ადამიანში ცოტა გაღიზიანებაც კი გამოიწვია, იმიტომ რომ შეიძლება უსამართლობის შეგრძნებაც გაუჩნდეს. ნუ მე ამაზე ბევრ კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ჩემი საქმე არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც სხვა ყველა ადამიანს, მეც მაქვს ამის შესახებ ჩემი აზრი და ვფიქრობ, რომ თანასწორობა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის ცხოვრებაში. კარგი, ეს იყო მეგობრებო დღეისათვის სულ. იმედია მოგეწონათ. ნუ ეს ვიდეო უნდა გადამეღო, იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან მომენატრა მანქანის მართვა და სხვა შესაძლებლობა არ მქონდა, ანუ დღეს უნდა მეტარებინა და აი ასე გადავწყვიტე რომ გადამეღო. და რა ვიცი, აბა დაგემშვიდობები. ვფიქრობ, საინტერესო ვიდეო იყო, იმიტომ რომ ნუ რამდენიმე საინტერესო კადრი შეგყვნა მომდროულად. ნახეთ რა ხდებოდა ვაკეში, ნახეთ რა ხდება ქალაქში, როგორ შეიცვალა ყველაფერი და ამ შემდეგ. მოკლედ, თუ მოგეწონათ, დალაიკეთ და აბა მაგრად.